აღხერხული რაც იყო, მთელი სერიოზულობით კახკალაძემ დედაქალაქის მთავრობის თანამდებობაზე გვაცნობა, რომ თურმე ავტობუსის კონდუქტორები შეასრულებენ პარკირების ინსპექტორის, ანუ პარკინგის ინსპექტორის ფუნქციასაც უკაცრავად, მაგრამ ახლა კახკალაძე სხვა ენაზე არ ესმის, მის ენაზე ვეტყვი, ესე იგი ეს იგივეა, რაც ფეხბურთის ფსაშ დაავალო მოედნის დახაზვა ან ტრავმირებული ფეხბურთელისთვის სამედიცინო დახმარების გაწევა, ხო? ახლა სასაცილო და უხერხულია დედაქალაქის მერს ეგონოს, რომ ნორმალური და ადეკვატურია, როცა ავტობუსის კონტროლიორი, კონდუქტორი ამავე დროს არის პარკინგის მომწესრიგებელი, ხო, ეგრეთ წოდებული ინსპექტორი, რომელიც წერს ჯარიმას, ანუ ერთი ავტობუსიდან როგორ დავინახე ისეთ, აი ავტობუსიდან ჩამორბის კონტროლიორი მირბის მანქანას უწერს ჯარიმას, მერე გაიქცევა, შეასწრებს ავტობუსში, სრული სისულელეა. ეს არის კიდევ ერთი ნათელი მაგალითი იმის და დადასტურება, თუ როგორ მოუმზადებელი გადაწყვეტილება იყო ეს, ანუ სიტი პარკის გაყვანა ის, რომ ახლა შევთანხმდეთ სულ ყველანი, რომ სიტი პარკი რომ კარგი კომპანია არისო, ამაზე ცალცა